ეროვნულ დემოკრატიულმა პარტიამ რუსთავში მაჟორიტარობის კანდიდატი წარადგინა. საპარლამენტო არჩევნებში მანდატის მოსაპოვებლად ედპ-ს რუსთავის ოპოზიციის თავმჯდომარე გოჩა ცეკვაშვილი ებრძოლებს. ეროვნულ დემოკრატები ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტებში მაჟორიტარობის ყველა კანდიდატს კვირის ბოლომდე წარადგენენ. ჩვენ მიგვაშია რომ ეს პრობლემები რომელიც დღეს მოსახლეობას აწუხებს არ უნდა იყოს ხოლმე ძინა საარჩევნო პიარისთვის გამოყენებული თუ ეს ბუმერანგივით უკან დაუბრუნდება ნებისმიერ იმ პოლიტიკურ ძალას რომელიც დღეს საზოგადოებას მოატყუებს პრობლემებია სოციალურ საკითხებთან დაკავშირებით პრობლემებია ჯანდაცვასთან დაკავშირებით პრობლემებია ტრავმირებულ პენსიონერებთან დაკავშირებით რომლებიც ახალგაზრდა გოგო ბიჭები ჩამოვიდნენ ამ ქალაქში ააშენეს ეს ქალაქი და საწარმოში ტრავმები მიიღეს და დღეს არიან უმოწყალოდ მიტოვებულები და არანაირი მათ პატრონობა არ აქვს